4 ნოემბერს შუახევის მუნიციპალიტეტის რაიონულ საავადმყოფოში ბათუმის დედათა და ბავშვთა ჯანმრთელობის დაცვის ცენტრის ექიმები ქალებსა და ბავშვებს უფასო სამედიცინო კონსულტაციას გაუწევენ. მოსახლეობას ადგილზე გინეკოლოგი და ყველა პროფილის პედიატრი მოემსახურება. საჭიროების შემთხვევაში ბავშვებს უფასოდ ჩაუტარდება მუცლის ღრუსა და გულის ეხოსკოპიური გამოკვლევები. კონსულტაციის მსურველებმა შუახევის მუნიციპალიტეტის რაიონულ საავადმყოფოს 11-დან 18 საათამდე უნდა მიაკითხონ. აქციაში მონაწილეობას მიიღებენ პედიატრიული პროფილის ყველა ექიმი, ესენი არიან პედიატრები, ქირურგები, ინფექციონისტი, ორთოპედი, ნევროლოგი, ნეონატოლოგი, კარდიოლოგი, ასევე ბავშვებს საჭიროების შემთხვევაში ჩაუტარდებათ მუცლის ღრუს ეხოსკოპიური კვლევა, ნეიროსენოსკოპია, ასევე გულის ეხოსკოპიური კვლევები. ასევე იქნება გინეკოლოგიც, რომელიც მიიღებს ქალბატონებს გინეკოლოგიური სხვადასხვა პრობლემები და ასევე ამ ქალბატონებს საჭიროების შემთხვევაში ჩაუტარდებათ გინეკოლოგიური ეხოსკოპიური კვლევები. ეს აქცია გაგრძელდება ხვალ დღის განმავლობაში.